პირველში მინდა მივლოცო ახალ მინისტრ კაბინეტს, ბატონ თავმჯდომარეს, ნამდვილად მისასალმებელია, ბატონ ლევან გალობლიშვილი არის ერთ-ერთი გამორჩეული პიროვნება, მისი ოჯახი დინასტიურად შეიძლება ითქვას აფხაზეთელები და სულით ხორცამდე სიყვარულით გაჯერებულები ჩვენი სამშობლოს და საქართველოს ერთიანობის სიყვარული და მინდა წარმატება უსურო, რაც შეეხება ახალ მინისტრ კაბინეტის წევრებს, მინდა ხაზი გაუსვა კვალიფიკაციას, მათ გამოცდილებას, ცოდნას და მოტივაციას, განსაკუთრებით ალბათ მინდა სიხარულით აღვნიშნო ბატონ ჯუმბერ ბეთაშვილის შვილიშვილი, ბატონ დავით მორგოშია იქნება განათლების მინისტრი და არის და მივესალმები და მჯერა, რომ ეს სიმბოლური აქტი, ასე ვთქვათ, დაგვირგვინდება მალე საქართველოს ერთიანობით და ჩვენი დავითი მისი ბაბუის ხსოვნას განადიდებს და გააძლიერებს და სოხუმში ყველანი ერთად ერთიან საქართველოში აღვნიშნავთ კეთილდღეობას და საქართველოს გაბრწყინება, გაერთიანებას. ჩვენ კიდევ ყველანაირ ძალისხმევას არ დავაკლებთ იმისთვის, რომ დევნთა ინტერესებისთვის უფრო მეტი გავაკეთოთ და რა თქმა უნდა, ბატონ ლევანის პირობა არის, რომ უფრო მეტი შესაძლებლობები მოვიზიოთ, უფრო მეტი კომუნიკაცია ცენტრალურ ხელისუფლებასთან, ბიუჯეტის გაზრდის თვალსაზრისით, მეტი პროგრამების განვითარება გაძლიერების კუთხით და მივესალმებით ასეთ ტიპის აქტიურობას და ჩვენც არ დავაკლებთ ძალისხმევას და კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა უმაღლეს საბჭოს ერთხმად მიღებული გადაწყვეტილებისთვის და მხარდაჭერისთვის.